bagno, che c'è? Ის მუშტი არის ერთგვარი ილუზია, როდესაც ბავშვი ამ აპნეს ბუშტს პირველად და ეს აპნეს ბუშტი უსწრება, ხდება იმედგაცრუებული. ასეთივე იმედგაცრუება გამოიწვია კულტურის სამინისტრომ, რომელმაც დასაწყისში შეუქმნა საკმაოდ კარგი ილუზია საზოგადოებას და კულტურის მოღვაწეებს და იმედი მოგვეცა, რომ კულტურის სამინისტრომ ნამდვილად გააკეთებდა ძალიან ბევრ რამეს. დღესდღეობით ეს ილუზია, რომელიც ჩვენ შეგვიქმნა კულტურის სამინისტრომ დასაწყისში, საპნის ბუშტივით გასკნა. მე ვფიქრობ, რომ ადამიანები, რომლებიც აი აქ შედან და ანგრევენ, ხელს უწყობენ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დანგრევას, მათი კარიერა ისევე გასკდება, როგორც ეს საპნის ბუშტი სკდება. ძალიან მეგონი ბუშტები მე თითქმის ყველა სამინისტროს თავზე გაიფერო. ანუ ეს არ არის მარტო არსებული სამინისტროს, კულტურის სამინისტროს ვერ ვარ, რაღაც არსებულ სამინისტროს, სადაც დგევართ ახლა. რაღაც პროექტები, რომელსაც ახორციელებს, უკვე საკმაოდ დიდი ხანია. რაღაც ძალიან, ჩემთვის ძალიან ერჯერადია და რაღაც უცებ სკდება, რა თვითონ ძალიან ლამაზდება რაღაც, მაგრამ ილუზია, არა რეალური კვლევა, ანალიზი, შენარჩუნება არ ხდება. ყველაფერი არის რაღაც ბახ, უცებ დაგეცდავსიო, დაიხარჯე ფული, შედეგი თითქმის არაფერს არ აქვს.